ესე იგი, ქართული კვერცხის დეფიციტის პირობებში აქტუალური ხდება სომხური კვერცხი. აქ კვერცხი არის დიდი რაოდენობით, საკმაოდ კარგი ასორტიმენტიც. ნახეთ რამხელაა 3XL. 3XL-იც ავიღოთ, კარგია სომხური კვერცხი. გავაკეთებთ საინტერესო, აი ესეთ ავოკადოს ბუტერბროდებს, ერბოკვერცხი ავოკადოში. მე მგონი ძალიან კარგი. ახლა ფასებს რაც შეეხება 740 დრამი, 1150, 1220. ნახოთ ეს რა იქნება. ნუ აი ნამცხრების ძალიან გემრიელია, მე ეს მგონია, ნახეთ აი მზა ტორტები. აი ეს იქნება ძალიან კარგი რაღაც. აი ეს მგონია ნამდვილად ღირს. ნუ დანარჩენი ისეთი რაღაცებია, რაც ჩვენთანაც არის და სომხური რძის ნაწარმიც ძალიან საინტერესოა, მაგრამ ჯერ ვერ აი ესევეა, აი ნახეთ. ამათი ტანი. აირანის და კეფირის ნათესავია.